Республиканების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელიკი პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ გიორგი თოდუასთან ერთად ზუგდიდის ამომრჩეველს შეხვდა. მოისმინეს ადგილობრივების პრობლემები და მათი მოგვარების საკუთარ ხედვაზე იმსჯელეს. მოსახლეობამ მთავარ პრობლემად უმუშევრობა დაასახელა. ვფიქრობ, რომ არა მარტო ზუგდიდელებმა, არამედ საქართველოში ძალიან ყველა რაიონში და ყველა ქალაქში ძალიან ბევრმა ადამიანმა უნდა დაუჭიროს ხარი ჩვენს მაჟორიტარებს და რესპუბლიკელებს. Ევრი მიზეზი არსებობს ამისთვის და ყველაზე მთავარი მიზეზი არის შედეგები, გაკეთებული საქმეები რესპუბლიკელი მინისტრების თავრობაში, მაგალითად თუშევადარებთ ხოებს. არის პრობლემები, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მოვაგვარებთ. Ну, მაგალითად, უმუშევრობა ჩვენ ვაპირებთ, რომ დავაფუძნოთ რეგიონებში რეგიონის განვითარების სააგენტოები.